ასე ხუდა. ასე გამოიყურება ქუთაისელი პიკასოს ბიჭი რიგელი ტურისტის ობიექტივში. ტურისტების თვალით დანახული ქუთაისის შესაფასებლად ჩვენი სიუჟეტის მთავარი გმირობა დანიელს მივანდეთ. ქუთაისის რიგელის სტუმარი ქალაქთან დაკავშირებულ იმ შთაბეჭდილებებს გვანდობს, რომელიც როგორც პოზიტიური, ასევე გარკვეული შენიშვნებითაც არის გაჯერებული. მათ უმრავლესობას კი მოყვარული ფოტოგრაფის ობიექტივი ინახავს. I don't know because I not speak with საქართველოსი პირველად ვარ. ჩემი აზრით ამ ქვეყანაში არის ბევრი როგორც დადებითი, ასევე ნეგატიური ფაქტორები. ზოგი მათგანი ჩემს ობიექტებშიც მოხდა. მაგალითად, აქ ბევრი ძალიან ლამაზი ადგილია, თუმცა ვფიქრობ, ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ინფრასტრუქტურა არასწორად არის გადაწყვეტილი. ძველი შენობების გვერდით თანამედროვე შენობები ცოტა კონტრასტულად მიჩნევა. ქუჩაში ძალიან ბევრი ძაღლია. შესაძლოა ზოგი მათგანი ადამიანისთვის საფრთხესაც წარმოადგენდეს. ალბათ, კარგი იქნებოდა, რომ ქალაქის გარეუბნებში ტურისტებისთვის მეტი უცხოენოვანი წარწერები და ჩვენი სხვადასხვა სერვისების სარგებლობაც გაგვიადვილებს. პოზიტიური თვალსაზრისით მინდა აღვნიშნოთ, თბილი დამოკიდებულება. აქ ქალბატონები გიყურებენ თვალებში, მათ არ აინტერესებს რა სამოსი გასვლა. გამორჩეული მიღება აქვთ კაფე ბარებშიც. ქუთაისთან დაკავშირებული შთაბეჭდილებები დანიელის პარალელურად სხვა ტურისტებსაც ვკითხეთ. ნომერ პირველ პოზიტიურ მახასიათებლად ისინი უსაფრთხოებას მიუთითებენ. ამბობენ, რომ ქვეყანაში თავს დაცულად გრძნობენ და გარშემო მყოფთა დამოკიდებულებაც პოზიტიურია. Yes, it's my first time in Ირლანდიიდან ვარ. ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში. მხოლოდ პოზიტიური შთაბეჭდილებები შემიძლია გაგიზიაროთ. რაც მთავარია, თავს აქ უსაფრთხოდ გრძნობ. ქალაქი ძალიან ლამაზია, მაგრამ მგონია, რომ ახალგაზრდებს ეს გასართობის საშუალებები ცოტაა. ვაპირებთ სხვა ქალაქებიც მოვინახულოთ. იმედი გვაქვს, ჩვენი პოზიტიური შტაბეჭდილებები გაგრძელდება. მე საფრანგეთიდან ვარ. აქ მოხალისე პედაგოგად მუშაობ. ბოლო 6 თვეა ქართველებს ინგლისურსა და ფრანგულს ვასწავლე. მომწონს სახაურობა, ადამიანების დამოკიდებულება გარემო. საოცარი სამზარეულო გაქვთ, ფასები ხელმისაწვდომია. მიხარია, რომ აქ მუშაობა მიწევს. ეს იქნება ჩემს ცხოვრებაში ერთ-ერთი საინტერესო ეტაპი. და როდესაც საფრანგეთში ჩავალ, აუცილებლად მოვუყვები ჩემს მეგობრებს ამ ქვეყანაზე ძალიან ბევრ პოზიტიურ ამბავს. ქუთაისის ტურიზმის ცენტრის დირექტორი ტატო ლილუაშვილი გასულ წელს ტურისტული ნაკადის თვალსაზრისით პოზიტიურად აფასებს. ამბობს, რომ მზარდი ტენდენციის მიუხედავად გამოწვევები ბევრია და ტურიზმის ცენტრის სამომავლო აქტივობებით ეცდება ქუთაისი უცხოელი სტუმრებისთვის კიდე უფრო მიმზიდველ ქალაქად აქციოს. შაშანდელი წელი იყო მატებით, სტატისტიკით იყო საინტერესო ახალი მიმართულებები დამატებული ჩვენს ქალაქის ავიაციიდან და თავისთავად ევროპის ახალი ქვეყნები სტუმრობდნენ ჩვენს ქალაქს. ზუსტად მაგან მოგვცა ბიზგი, რომ ჩვენ წელს გავუკეთებია უფრო მეტი აქტივობა, უფრო მეტი მონდომებით ყოფილიყავით და ენთუზიაზმით, რათა უფრო მეტად გავაცნოთ ქალაქი საქართველოს და ახალი ქვეყნები არის დასავლეთ ევროპის ქვეყნები, უმრავლესობა ესენია: იტალია, ინგლისი, ესპანეთი, საფრანგეთი. ტატო ლილუაშვილის ინფორმაციით 2018 წელს ქუთაისმა 84%-ით მეტ ტურისტს უმასპინძლა, რაც იმას ნიშნავს, რომ გასულ წელს ქუთაისის ტურიზმის ცენტრს 23000-მა ტურისტმა მიმართა, რაც ქალაქში შემოსული უცხოელი სტუმრების რაოდენობას არასრულად ასახავს.